შრულებები მთავრობაში, კერძოდ კი შინაგან საქმეთა სამინისტროსა და სპეციალური დაცვის სამსახურში. მაესტროს შეკითხვებს უმრავლესობის წევრი დავით ბერძენიშვილი უპასუხებს. ბატონო დავით, მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონო დავით, მიუხედავად იმისა, რომ პრემიერმა ორი დღის წინ განაცხადა, რომ მთავრობაში შრულებები აღარ იქნება, ეს პროცესი დღეს მაინც გაგრძელდა. როგორ შეაფასებთ განხორციელებულ შრულებას, რამდენად მოგწონთ პრემიერის გადაწყვეტილება და ასევე გითხარით, როგორ ფიქრობთ, რამდენად თანმიმდევრულია საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი თავის გადაწყვეტილებებსა და განცხადებებში. ისმით. მოგესალმებით. ბოლო დღეებში ორი მნიშვნელოვანი ინიციატივა გააჟღერა საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელმა. ეს თემები ერთმანეთთან გადაჯაჭვულია და ერთმანეთით განპირობებულია. პირველი ეს არის რესპუბლიკელების მიერ ძალიან მკაფიო დასმული საკითხი დავით უსუფაშვილის, ვახტანგ ხმალაძის, სხვა რესპუბლიკელების მხრიდან საპარლამენტო ტრიბუნიდან, თქვენს ეთერში, სხვა ეთერში გაჟღერებული მოთხოვნა, რომ დემოკრატიული მოდერნიზაცია არის საჭირო და მთელ რიგ სტრუქტურებს, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს, უშიშროება სჭირდება გარდაქმნა დემოკრატიულ ევროპულ სტანდარტებზე. აი ამ გარდაქმნას ჭირდება შესაბამისი კადრები. თუ დავაკვირდებით, რა ხალხის დაწინაურება მოხდა ამ დღეებში, ნახავთ, რომ ფაქტიურად ეს არის 2011 წლის შემოდგომიდან, კოალიციის შექმნის პირველივე დღეებიდან ძალიან აქტიურად ჩართული ქართული ოცნების კოალიციაში ადამიანები, იქნება ეს ქალბატონი მაიაცკიტიშვილი, რომლის უფლებამოსილებები იზრდება, ანუ სტანდარტული ხდება, რაც უნდა კონდეს იმ თანამდებობაზე მყოფ ადამიანს, იმ უფლებამოსილებებს ისიბრუნებს. თუ ეს იქნება ბატონი გომელაური, რომელიც ასევე პირველივე დღეებიდან იყო ჩართული ამ პროცესში და ბევრი სხვა, პრაქტიკულად ყველა ის ადამიანი გვარებს რომ გადავხედე, ყველა მეცნო, ეს არის ის ხალხი, ვინც თვისობრივად გარდაქმნილ ევროპულ სტანდარტებზე მოწყობილ ძალოვან სტრუქტურებში თუ სხვა სამთავრობო დაწესებულებებში უფრო ეფექტური იქნება, ვიდრე საბჭოთა პოსაბჭოთა სისტემიდან დარჩენილ აი ამ დიდ შინაგან საქმეთა სამინისტროში თუ სხვა სტრუქტურებში. ძალიან კარგი არის, რომ ძალიან მალე გამოეხმაურა პრემიერი ჩვენს ინიციატივებს. ეს ინიციატივა მხოლოდ რესპუბლიკელების არ არის, ეს არის ერთობლივი ვალდებულება, რომელიც კოალიცია ქართულმა ოცნებამ აიღო წინა საარჩევნოდ. ჩვენ საშინაო საქმეთა სამინისტრო ვიწერია და აი ამ საშინაო საქმეთა სამინისტროს ბუნებრივია ჭირდება შესაბამისი კადრები. ბატონ დავით, აი ამ რეფორმირების პროცესთან თუ არის შესაბამისობაში ეს განხორციელებული საკადრო ცვლილება, აი საკადრო ცვლილება თუ უკავშირდება აი ამ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების პროცესს? მე მგონი სწორედ ჯერ მნიშვნელოვანი ცვლილებები იგეგმება, შემდეგ იზებნება შესაბამისი კადრები, რაც ამ მნიშვნელოვანი ცვლილებებისთვის იქნება სათანადო კვალიფიკაციის მქონე და სათანადო წარმომავლობის მქონეც, გავლენის მქონეც კოალიციაში და გამვლილი გზა ბოლო სამი წლის როგორც მინიმუმ თითეული ამ ადამიანის მიანიშნებს სწორედ იმაზე, რომ ინკორპორირებული ფიგურები კი არ არიან, ეს ჩვენია, ნამდვილია ქართული ოცნების კადრებია და ამ თვალსაჩინით ისინი დემოკრატიულად გარდაქმნილი სტრუქტურებისთვის იქნებიან უფრო ადეკვატურნი. მე ძალიან მაღალი აზრის ვარ ქალბატონი მაიაცკიტიშვილის შესაძლებლობებზე და მისი ფუნქციები ნორმალური, სტანდარტული იქნება დღეს უკვე თავრობაში მის იმ თანამდებობაზე. ირაკლი ღარიბაშვილის გავლენის შესუსტებაზე სულ უფრო ხშირად შეიძლება წარმოდგენილი. ირაკლი ღარიბაშვილის გავლენების შესუსტებაზე სულ უფრო ხშირად საუბრობენ, ამაზე საუბრობს როგორც ექსპერტები, ამაზე საუბრობენ ასევე ნაციონალური მოძრაობა და არა მხოლოდ ოპოზიცია, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობა, არამედ თავისუფალი დემოკრატების, რომლებიც სულ ახლახან გადავიდნენ ოპოზიციაში და თქვენი გუნდის წევრები იყვნენ. თქვენ რა შეგიძლიათ აი ამაზე გვითხრათ, აი ამ პროცესზე, რამდენად შესაძლოა, რომ აი საკადრო გადაადგილებები უკავშირდებოდეს სწორედ პრემიერ-მინისტრის გავლენის შესუსტებას?
Ano da sustat vara kahuri ankizi kuri klani. Diak ibadat. Me fikro pro klane bi araris. Bekhanashi respublikeli kahelebi adgil ziarian. Ძალიან მსუხე და სოლიდურად წარმოდგენილი პარტიულ თანამდებობებზეც და საპარლამენტო თანამდებობებზეც იქნება ეს უსუფაშვილი, აგულაშვილი, ხიდაშელი, რომლებიც კახეთს წარმოადგენენ საქართველოს პარლამენტში. არ არის ესეთი კუთხური კლანები ქვეყანაში, მით უმეტეს არ არსებობს სალკი აღებული ღარიბაშვილის ჯგუფი, ვისთან დასუსტებოდა ღარიბაშვილის ჯგუფი. ივანიშვილის დატოვებულია ღარიბაშვილი პრემიერ-მინისტრად, ივანიშვილი არის მთავარი რჩეველი საქართველოს პრემიერ-მინისტრის, ამიტომ უფრო მნიშვნელოვანი არის ის, რომ თითეული ის ფიგურა, ვისთანაც დღევანდელ პრემიერს უმუშავია ოპოზიციონერობის პერიოდიდან დაწყებული 2011 წლის ოქტომბრიდან მოყოლებული, თითეული ეს ფიგურა, ვინც ზოგი ბრუნდება თანამდებობაზე, ზოგი იმყარებს თანამდებობაზე, ზოგი წინ მიიწევს ამ თანამდებობაზე, ყველა ეს ადამიანი არის ჩვენი კოალიციის წიაღიდან გამოსული კადრები და მე მივესალმები, რომ ეს ადამიანები დახვდნენ სერიოზულ რეფორმებს. ბოლო შეკითხვა მინდა დაგისვათ და ძალიან მოკლედ მიპასუხოთ ბატონ დავით, დრო ფაქტიურად არ აქვს. ასევე ძალიან ხშირად საუბრობენ უკვე ბოლო პერიოდში ბიძინა ივანიშვილის შესაძლო დაბრუნებაზე პოლიტიკაში. რამდენად რეალურად მიგაჩნიათ ეს შესაძლებლობა? ძალიან მოკლედ მიპასუხეთ. რესპუბლიკურ პარტიასთან ბიძინა ივანიშვილი ამ თემებზე მოლაპარაკებებს არ აწარმოებს. მე ვფიქრობ, რომ მთავრობა შირდება მეტი ეფექტურობა და მთავრობის წევრები არიან ადგილზე, რაც შეეხება თითოეულ სამინისტროში გადაადგილებებს მაღალ თანამდებობებზე, ეს სწორედ დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის საჭირო გადაადგილებებია. დიდი მადლობა, მაესტრო. შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ბერძენიშვილი პასუხობდა. დიდი მადლობა, ღია ეთერში კი დაუბრუნდით.